Mertva șeguit scalos, udis scaloba, ca parveluba imos, tvenze da suliat sakartveloze, amin. Saheli ta mamisata, da zisata, da sulisat mindisata, tvenzan ars mertva. Iluțau, Hristos mir, saparelno, tevandel, dres, madlo pupas, undrom, da zilat, ativi, tvenzan ertat, ცირვის აღსრულებისა, სამადლობელი მსხვერპლშე ცირვისა. Რა თქმა უნდა, ამ წმინდა ამბიონიდან ოქროპირი მამები ხადაგებენ და მე თავს არ შეგაწყვეთ შეგონებებით, ამხრივ თქვენ ნამდვილად ხართ ბედნიერი, რომ გაქვთ ამის ფუფუნება, ყოველკვირეულად, ყოველდღურად ისმენდეთ აი ამ საოცარი აქ მოღვაწე მამების ხადაგებებს. უბრალოდ მინდა გადმოგცეთ ჩემი ემოცია და ის სიხარული, რომელიც მე მაქვს ამ წუთას თქვენთან ყოფობით. მადლობ მერ და მამა ალექსანდრეს განსაკუთრებულ მადლობას ვეტყვი ასეთი დიდი და თბილი დახვედრისთვის, ასეთი სიყვარულისთვის. ხშირად გვამდაბლებს ხოლმე უფალი, აი როცა იმაზე მეტს გაძლევს, ვიდრე გეკუთვნის, მაშინ უნდა განჭვრიტო და დაინახო, რომ უფალი სიმდაბლისკენ მოგიწოდებს. Ai დღევანდელი დღეს, ჩემ შემთხვევაში, ნამდვილად არის უფლის დიდი სიყვარულის გამოვლინება და ასევე მოწოდება, რომ დავმდავდე, აი დღეს თანამწირველობა გასწიეს მამებმა, რომლებიც ჩემზე გაცილებით უფროსნი არიან ასაკითაც, გამოცდილებითაც და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს პატივი კიდევ ერთხელ მადლობ უფალს და მამა ალექსანდრეს, რომ გვარგუნეს ჩვენ. დღევანდელ ეს არის უმართ მოყვარება, ეს არის ჩვენი თბილი მასპინძლობა და ქრისტეს მოძღვრების უტყუარი დასტური, ჭეშმარიტების უტყუარი დასტური. გახლავთ სწორედ ის, რომ აი არ გჭირდება ფუთი მარილი შეჭამო იმისთვის, რომ ქრისტეს ეკლესიაში კაცი გაიცნო, ადამიანი გაიცნო. აი ეს ერთობა ყოველთვის იგრძნობა, ეს სიხარული ყოველთვის იგრძნობა, როდესაც ჩვენ შორის არის ქრისტე ღმერთი. და აი ეს ურთიერთობა, რომელიც არც თუ ისე დიდი ხნის წინ დაიწყო, სწორედ ქრისტე ღმერთის დიდი წყალობაა, რომ ასეთ სიყვარულით სავსე ურთიერთობაში გადაიზარდა. აი მამაო გადმოდგა ნაბიჯი, ალბათ უფროსმა უნდა გადადგას ნაბიჯი ყოველთვის და ამა ალექსანდრემ გადმოდგა ნაბიჯი, გამოგვიწოდა მეგობრობის ხელი და ჩვენ დღეს მადლობთ უფალს და უბედნიერესი ადამიანი ვარ მე პირადად, რომ აი მის სამრევლოსთან ერთად დღეს უფალს შევთხოვე ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის, ჩვენი პატრიარქის და ერთმანეთის ჯანმრთელობა და დღეგრძელობა. უღმესი მადლობა მამაოს და შეგვაძლებინოს ჩვენც უფალმა, რომ გავამართლოთ ის იმედები, აი ყოველთვის გვეუბნებიან, რომ წყალობას გისურვებ ღვთისას, აი ხშირად როცა გლოცავენ, არაიმე დღესასწაულს გილოცავენ და ვიტყოდი, რომ წყალობა იმაზე მეტი გვაქვს, ვიდრე ჩვენ ვიმსახურებთ. უბრალოდ მადლიერება მოგვცეს უფალმა, რომ ეს წყალობა დავიტიოთ და ეს წყალობა დავაფასოთ და ჩვენი პასუხი ღვთისადმი იქნება მადლიერება, სხვას არაფერს არ ელის. უფალი ჩვენგან, რა თქმა უნდა, უანგაროდ გვაძლევს და უფალ ყოველივეს, რაც მოგვეცა ჩვენ. კიდევ ერთხელ მადლობთ მამა ალექსანდრეს და თითოეულ თქვენგანს, რომ ესე ოჯახურ გარემოში მიღონა თავი და გონია, რომ აი ჩვენთან ტაძარში ვსახურობ. აი ესეთი გამთბარია აქაურობა თქვენი გულების მეშვეობით და თქვენი სულების მეშვეობით. აი ყველაფერი სიყვარულით არის გაჟღენტილი და შეუძლებელია, რომ შენც არ გადმოგეგდოს ის ემოცია, რომელიც აქ არის. მადლობა დიდი და ერთმა დაგახარკვა. დიდი მადლობა მამა ირაკლი. მე რომ თქვი ქადაგებაში ჯურყვეთში წერეთქო, აი ის მამაოა ჯურყვეთის წინამძღვარი წმინდანოს ტაძრის და ის დაუვიწყარი წირვა, რომელზეც მე გესაუბრებ, ის დაუვიწყარი სამოციკულოს კითხვა ჯურყვეთი მისმა შვილმა წაიკითხა, აქ დღეს მოისმინა თავმოსავცრება იყო. და აი დიდი მადლობა მამა ირაკლის, უბედნიერად ჯანმრთელად იყავ და ერთმა გურულმა ადამი, მე მგონი გურულია მამა ადამი და
იმან თქვა და დღეს მეკითხებიან, იმას უთქვენ დღეს ბებიების დღე არის, ბებიების უდა. მეკითხებიან რა ხდება უდა. არის მეურთან ბებიები რა აბა დაწყენან და აღარებიან. მე ბოლო-ბოლო იქ ნახეთ რომ ოლღას ხსენება და თან ოლღა ხო ბებიის სიმბოლოა საქართველოში და აგერ მამუკა ხოფერიას ბებია ოლღა ყოფილა ჩემი მეუღლის ბებია ოლღა იქ კიდე აგერ დიაბაიჭაძის ბებია ოლღა და მოკლედ ბევრი ოლღა ვიცნობ ბებიებს და ასევე ეფემიას ხსენება ბევრი ეფემია ბებია და ალბათ ამიტომ ბებიების ხსენება დააწესა ჩალებში ამა ადამ მოკლედ გილოცავ ბებიების დღესაც და დიდი მადლობა მამა ირაკლის ამ დაუვიცხარი წირვისთვის და იმ დაუვიცხარი წირვისთვის გურიაში რომ ჩავარდა გაგლოცვით.